მარნეულში ჯო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მოწყობილი საველე ჰოსპიტალი ამ წუთიდან მუშაობას წყვეტს. საგანგებოდ მოწყობილი საველე ჰოსპიტალი იშლება. რამდენიმე საშიშროება უკვე მარნეულის მუნიციპალიტეტში აღარ არის და აქედან გამომდინარე იშლება საველე ჰოსპიტალი. საკარანტინო ზონა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი რაიონისთვის, დროულად და მყისიერად მიიღო ჩვენმა ხელისუფლებამ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში გამოცხადებულიყო каранტინი და ამან თავის შედეგი გამოიღო. ამ დროისთვის საველე ჰოსპიტალში მყოფი 4 მოქალაქე ჯო ჰოსპიტალის კლინიკაშია გადაყვანილი. ამიერიდან კი საკარანტინო ზონაში მყოფი იმ მოქალაქეების ჰოსპიტალიზაცია, ვისაც ახალი კორონავირუსის COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რაიმე სახის სიმპტომი აღენიშნება, ჯო ჰოსპიტალის კლინიკაში მოხდება.